თითქმის 3 საათი ვადევნებდით თვალს ისტორიულ და უპრეცედენტო განხილვას საკონსტიტუციო სასამართლოში რუსული კანონის წინააღმდეგ საქმეს განიხილავენ. ამ წუთებში სხდომაზე 1 საათიანი შესვენებაა გამოცხადებული საკონსტიტუციო სასამართლოში. გაგახსენებთ, რომ 4 სარჩელია, რომელიც ერთ საქმედ არის წარმოდგენილი, თუმცა ყველა მოსარჩელეს თავისი სპიკერი ყავს. საქმეს განიხილავს პლენუმი, სასამართლოს სრული შემადგენლობა, თუმცა ამ სხდომის ჯანმრთელობის გამო ვერ ესწრება ირინე იმერლიშვილი. პროცედურული საკითხების გავლის შემდეგ ჩვენ მოვისმინეთ პრეზიდენტის წარმომადგენლების გამოსვლა. მათი თქმით, არსებობს მოლოდინი, რომ საკონსტიტუციო სასამართლო არიდებს ქვეყანას გამოუსწორებელ ზიანს, რომელიც ანტიკონსტიტუციურ კანონს მოხვა. ქეთი ნადიბაიძე შეაჯამებს სხდომას, რომელსაც რამდენიმე საათი თვალს ვადევნებდით. გისმენთ, ქეთი. დიახ, სხდომაზე შესვენება გამოცხადდებოდა. ამ 3 საათის განმავლობაში სასამართლოს საკუთარი პოზიცია გააცნო პრეზიდენტის მხარემ, პრეზიდენტის წარმომადგენლებმა, სამმა მათგანმა, მათ შორის ყოფილმა დეპუტატმა ეკა ბესელიამ, ომბუდსმენის ყოფილმა მოადგილემ გიორგი ბურჯანაძემ, რომლებიც წარმოადგენენ დღეს სხდომათა დარბაზში საქართველოს პრეზიდენტს. მათი მხრიდან ყურადღება გამახვილდა ყველა იმ უხთან დაკავშირებით, რომელთა მიმართებაში რუსული კანონის ანტიკონსტიტუციურობაზე დაობენ. ისინი მათ შორის აქცენტი გამეკეთდა 78-ე მუხთა მიმართებაში. ამ სხდომათა დარბაზში გაჟღერდა არაერთი შეფასება და განცხადება იმ ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციების, რომლებიც ნეგატიურად აფასებენ რუსულ კანონს. გაჟღერდა განცხადებები დასავლელი პოლიტიკოსების გადაწყვეტილების მიმღები პირების, რომლებიც კრიტიკულად აფასებენ ამ კანონს და ამბობენ, რომ საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესი არის შეფერხებული. ამ და კიდევ სხვა მიზეზებიდან გამომდინარე, ისინი მიმართავენ საკონსტიტუციო სასამართლოს, რომ სწორად გაანალიზოს და გააცნობიეროს ის გადაწყვეტილება და პასუხისმგებლობა, რომელიც მას აქვს ასაღები, და გადაწყვეტილება, რომელიც მას აქვს მისაღები, რამდენად მნიშვნელოვანი არის ქვეყნის ინტერესებისთვის და ქვეყნის ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციისთვის. მათ შორის საინტერესო იყო ერთი მონაკვეთი ეკა ბესელიას გამოსვლიდან, როდესაც მან სხდომათა დარბაზში მიმართა მოსამართლეთა რიგებში მყოფ მანნა კობახიძეს, რომელიც ერთდროს ქართული ოცნების დეპუტატი, წარმომადგენელი იყო და შეახსენა სწორედ ის რამდენიმე წლის წინანდელი პროცესი, როდესაც ერთად მუშაობდნენ საკონსტიტუციო რეფორმასთან დაკავშირებით, და სწორედ ამ ეტაპზე ჩაიწერა საქართველოს კონსტიტუციაში 78-ე მუხლი, რომელიც ყველა ინსტიტუტს და უწყებას ავალდებულებს, რომ ყველაფერი გააკეთოს ქვეყნის ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციისთვის. ეს არის კანონი, რომლითაც მოახერხეს და ისეთი წინააღმდეგობრივი ბარიერი აღმართეს, რომ კანდიდატის სტატუსის მიღების შემდეგ, რომელსაც ყველაზე იმობდით და თქვენც მათ შორის, დღეს გითხრეს, რომ ეს პროცესი შეჩერებულია. შეჩერებულია სწორედ ამ საოცნებო კანონის გამო, რომელსაც ამდენი ახირებული ავტორი აღმოაჩნდა საქართველოს პარლამენტში, რომელსაც დაავიწყდა. რო ჩვენ ჩაუწერეთ და მე ძალიან მეიმედებოდა 2016 წელს, როდესაც ისევ ქალბატონ მანანო ნამოვიშველი ახსოვს ძალიან კარგად, ძალიან მოგწონდა ეს სიახლე, რომელიც შემოვიტანეთ 2016 წელს პარლამენტში და მოქალაქეებს მივეცით საკანონმდებლო პროცესში ჩართვის შესაძლებლობა, იმიტომ რომ ხელისუფლების წყარო ხალხია და არა ის ბატონები და ქალბატონები, რომლებიც აი ამ კანონს ქვეყნის მომავლის ჩასახერგად იყენებენ. დონორები ამ შემთხვევაში, რომლებიც არიან ორგანიზაციის გაერთიანების თავისუფლებისთვის უმნიშვნელოვანესი კომპონენტები, ისინი ეხმარებიან ადამიანებს იმისთვის, რომ შექმნან, ესე ვთქვათ, ფინანსური რესურსი გამოუყონ, რომ მათ აქტივები განახორციელონ. დონორი, რომელიც ამ შემთხვევაში აფინანსებს და თუ მის დაფინანსების გამო ორგანიზაციას ესეთი სტიგმატიზებული სახელი ერქმევა, ბუნებრივია, უცხო ძალის ინტერესების გამტარი თუ ის ორგანიზაცია, ეს დონორიც გამოდის ამ შემთხვევაში და იყირგიზეთ მაგალითი ბოლორ ავიღოთ ისევე როგორც რუსეთის და სხვა უნგრეთის შემთხვევაში რამდენიმე დიდი დონორი ორგანიზაციის. ეს ბუნებრივად იწვევს იმას, რომ ხალხი სასიკეთოდ მოქმედი დონორი ორგანიზაციები ბუნებრივია ტოვებენ იმ ქვეყანას და სტიგმატიზაცია იწვევს იმას, რომ საბოლოო ჯამში ეს თვითონ დონორსაც აღარ უჩნდება ამ ტიპის მხარდაჭერის სურვილი და შესაძლებლობა როგორც ასეთი. ნორმის შეჩერება გამოასწორებს აღმოფხვის ამ დაბრკოლებებს, წინააღმდეგობის პრობლემებს, ეს სხვა გარემოებებზეა დაკავშირებულია საკანონმდებლო და აღმასრულებელ ხელისუფლებას. ჩვენი გადაწყვეტილება იქნება ის წამალი, რომელიც უშველის თუ ამას არ იქნება. ეს რა კითხვას დავს? გიგი, გიგი, შეჩერება ეს საკანონმდებლო ხო არა? ამ კონტექსტში ამ კუთხით როგორ რას უშველის ხო? მოდით უფლების ნაწილში გეტყვით პირველ რიგში და 78-ე გადავა
სახელმწიფო უფლების ნაწილში ჩვენ გვჯერა რომ ეს ნორმა არის სრულიად არაკონსტიტუციური და დარწმუნებულები ვართ რომ მისი გაუქმება მოხდება, მაგრამ გაუქმებამდე რა ზიანის ორგანიზაციებს მიადგება, ეს ზიანი იქნება გამოუსწორებელი, რომლის რეპარირება შემდგომ შეუძლებელი იქნება და ამიტომ მიგვაჩნია რომ შეჩერება ეხლა აუცილებელია იმისთვის, რათა ხვალდაზე ეგ როცა არაკონსტიტუციური ცნობა მოხდება, ეს ზიანი, ესე ვთქვათ, გამოუსწორებელი ზიანი არ დადგეს. აი სწორედ ეს გადაწყვეტილება აქვს, ერთ-ერთი ეს გადაწყვეტილება აქვს მისაღები საკონსტიტუციო სასამართლოს რუსული კანონის მოქმედების დროებით შეჩერებასთან დაკავშირებით და უსმენდით გიორგი ბურჯანაძეს, რომელიც პასუხობს საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეს, რომ შესაძლოა ამ კანონის მოქმედებამ გამოუსწორებელი ზიანი მიაყენოს სამოქალაქო სექტორს, იმ ორგანიზაციებს, არასამთავრობო მედია ორგანიზაციებს, რომლებიც არიან სამიზნე ამ კანონის და ქვეყნის ინტერესებსაც ცხდომა ცოტა ხანში განახდება კვლავ მუსარჩელე მხარის პოზიციების წარმოდგენით, რადგან ამ ეტაპისთვის ამ სამი საათის განმავლობაში მხოლოდ პრეზიდენტის წარმომადგენლებმა გაცნეს საკუთარი პოზიცია სასამართლოს, ამის შემდეგ კი საკუთარ პოზიციას სასამართლოს წარუდგენს მოპასუხე მხარე, ანუ საკანონმდებლო ორგანო, რომელთა რიგებში დღეს არ არიან ქართული ოცნების დეპუტატები, მიუხედავად იმისა, რომ დაანონსა და რომ სამი დეპუტატი წარმოადგენდა დღეს პოზიციას, მხოლოდ აპარატის იურისტები, თანამშრომლები იმყოფებიან დღეს სხდომათა დარბაზში და ითქვა ის, რომ საჭიროების შემთხვევაში დეპუტატებიც სხდომებში ჩაერთვებიან. ეს კანონი არის რუსული, იმ მიზეზიდან გამომდინარე, რომ ეს არის რუსეთივით, ტრადაცხადებს საქართველოს არასამთავრობო ორგანიზაციებს, ტრადაცხადებს საქართველოს მედია ორგანიზაციებს, ტრადაცხადებს ნებისმიერ საერთო გაერთიანებას, რომელიც შეიძლება ადამიანებმა ჩამოვაყალიბოთ იმისთვის, რომ სხვას მივეხმაროთ ამ ქვეყნისთვის კარგი საქმე გავაკეთოთ. ეს არის ნებისმიერი, როგორც სამართალდამცავისთვის, ისე ადამიანისთვის გასაგები, რომ მსგავსი დამოკიდებულება არღვევს არამხოლოდ ელემენტარულ სხვადასხვა საერთაშორისო შეთანხმებებს, მაგრამ პირველ რიგში ეს არღვევს საქართველოს ძირითად კანონს, საქართველოს კონსტიტუციას. კონკრეტული საფრთხე სასამართლომ, ვფიქრობ, უკვე მოისმინა. ეს არის ზიანი, რაც დადგა, იცით, რომ შეჩერდა ევროინტეგრაციის პროცესი ევროკავშირში და შეჩერდა ნატოში საქართველოს გაწევრიანების პროცესი. შემდეგი ზიანი, რომელიც აი ახლა რამდენიმე დღეში დადგება, ბევრი ორგანიზაცია, რომელიც არ დაირქმევს სამართლიანად უცხოური გავლენის მქონე ორგანიზაციის ახლს დარგაივლის რეგისტრაციაში, შემდგომ კანონი ემუქრება მას რეპრესიული ზომებით. საკონსტიტუციო სასამართლოს ახლა აქვს განსახილველი საქმე, რა კანონით იცხოვრებს ეს ქვეყანა არჩევნებამდე. იქნება ეს რუსული კანონი, თუ იქნება ეს ქართული კანონი, საქართველოს კონსტიტუცია. მოსარჩელე მხარე მხოლოდ პრეზიდენტის არომადგენლებმა წარმოადგენს თავიანთი ახსნა განმარტებები. შესვენების შემდეგ გავაგრძელებთ ჩვენი არგუმენტების წარდგენას. ვფიქრობ, რომ მოსარჩელეები კარგად ვართ მომზადებული და საკმარისი არგუმენტები გვაქვს იმისათვის, რომ სასამართლომ შეაჩეროს კანონის მოქმედება. დღევანდელი სხდომიდან გავიგეთ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომ ამ 4 სარჩელის გარდა საკონსტიტუციო სასამართლოში შემოსულია კიდევ ერთი, მეხუთე სარჩელი იურისტების დამოუკიდებელი ჯგუფის მიერ მომზადებული, თუმცა ეს სარჩელი ჯერჯერობით სასამართლოს მხრიდან რეგისტრირებული არ არის. 2 დღის წინ შემოვიდა ის თავმჯდომარემ, საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარემ განაცხადა ამის შესახებ, ამიტომ ამ 4 სარჩელთან ერთად ჯერჯერობით ეს სარჩელი არ განიხილება. უახლეს დღეებში ალბათ შევიტყობთ ამ სარჩელთან კავშირებით მეტ ინფორმაციას და არეგისტრირებს თუ არა საკონსტიტუციო სასამართლო და დაემატება თუ არა ამ 4 სარჩელს, ან რა ფორმატში მოხდება მისი განხილვა. ცოტა ხანში ველოდებით, რომ სხდომა განახლდება და განახლდება ისევ მოსარჩელე მხარის პოზიციების გაზიარებით.